დაბლარ უაკეთებენ, აი გამგეობას, შენობებს რო უკეთებენ და ალამაზებენ. აკას დახარჯონ, ბავშვებმა სად ითამაშო? სადა ბავშვებს არ სკოლაში ქონდათ ერთი სტადიონი, ისეს დაუკეთეს. ამ კლუბში კაცი რო შევიდეს, მანამ ვიღაცას რამე არ მოუვა, არავინ არ აფრცარიტოს. მერე მოვლენ და ვუიდე და ასე მოხდა და ისე მოხდაო. წყალი 20 წუთი მოდის და თიშავენ. ორი წელია პასტაიანი წყალი გაგიკეთეთო, იძაყიან. Წყალი არ გვინახია. ჩვენი ყველაზე დიდი პრობლემა ეს ავარიული შენობა. ბავშვები შედიან შიგ და საშიშროებას ხედავთ, ვითხოვთ ამ შენობის დანგრევას. აქ გვაქვს პატარა ბაღი, ვითხოვთ ამ ბაღის პარკად გადაკეთებას და ელემენტარული პირობების შექმნას, რომ ბავშვმა ითამაშოს, არ დაზიანდეს და რამე უბედურება არ მოხდეს. გამოყოფილია ბიუჯეტიდან თანხები, იყოფა ყოველ წელიწადს, ეს უნდა გაკეთდეს, უნდა გაკეთდეს, პროგრამაში ჩასმულია, ანუ როგორც კლუბი, ანუ როგორც ეს მოწესრიგება ყველანაირად, მაგრამ სად მიდის ეს თანხები? სად მიდის და მიაქვს თვითონ? წანწალა ძაღლები დადიან, ღამე რო გამოხვიდი, აქ შეგჭამენ ცოცხლად. პოლიციის უფროს რომ მიმართეს, ხალხმა რომ გვიშველეთ, ჩვენო ხალხს ვიჭერთო, ძაღლებს კი არა, სირცხვილია, ჩვენი სირცხვილია თორე, მეტი კი არაფერი. ბავშვები დარბია. ამიტომ მოდიან მანქანები აწყვეტილი, რომ გამოვედი, ღამე კინაღამ გადამიარა, აი რო უნდა იყოს გადასასვლელები, რომ თვითონაც მიხვდეს ზღოლია ნიშანი უბრალოდ, რომ არ შეიძლება 20 დასახლებულ პუნქტში 20 კილომეტრი საათი სიჩქარით. ორი თვე არ უმუშავები ამარხს. ორი თვე მთელი ნაგავი აი ზევიდან დაწყებული, რაც ნაგავი არის. სარეცხის მანქანას ამუშავებენ, პირსი ბანენ, ხელსი ბანენ. სულ ყველაფერი ეს მოდის აქ. ჩააგდეს ეს ტრუბები აქ, გაიბიდნა ეს ტრუბები აქ, ეს ხალი აქ რო აღარ მიდის საწავა. მიდის აგერ ამ ჩემ მეზობლის ოჯახში, ორჯერ დაუტბორა სახლი, მე მანქანით ვერ ჩავდივარ, მივაკითხე რაც ეს გაკეთდა, იმის ვერ ვაკითხავ ამ ჩვენ გამგეობას. ყურში, ერთ ყურში შედის, მეორე ყურში გამოდის. პასუხს ვერ ძონა, ახლა წელს მოიყვანეს გაზომეს, გავაკეთებთო, სად არის? დამთავრდა. და გაქრენ. ერთი შუკი რა გახდა აქ დაყენება? ერთი შუკი რო ბავშვი რო ჩამოვიდეს არ დაინტურეს. ყველა არჩევნებზე გპირდებიან, გაკეთდება, გაკეთდება, გაკეთდება. მარტო თავისუფლებს აკეთებენ. თავის მხარეებს აქ დუბაი აქ გახსნილი თავისუფლებს. ამ უბანში ვინმე არ ამოდის. ზედაუბანსაც მოხედონ. თორე ხმები რო დაჭიდებათ, არავინ არ მიცემს მას. არავინ არ მიცემს მას, კაცო. თხოვე ამოდის, შეხვედრები ეხლა არჩევნები არავინ არ ამოვიდა აქ, რომ ვინმე შეხვედრა ყოფილიყო, რაღაც ყოფილიყო. არავინ, აი ხალხი დარაზმულია. რამდენჯერ გამგეობაში ჩავიდა, აზრი ჩასულას. სამომავლოდ გვაქვს ჩვენ ადიგენის განვითარების გეგმა, რომელიც ეტაპობრივად შესრულდება. რა თქმა უნდა, ყველაფერს შეიცავს, ადიგენი იქნება ერთ-ერთი ძალიან კარგი დასახლებული პუნქტი. განათებიდან დაწყილი ქუჩების რეაბილიტაცია, სკვერი ნახეთ რა კარგი გავაკეთეთ. მოკლედ კარგი განვითარების გეგმა გვაქვს და ამის მიხედვით შევეცდებით ყველაფერი ეტაპობრივად გავაკეთოთ. ახალი პროექტია გამზადილი მუნიციპალურ განვითარების ფონდში, ალბათ სამომავლოდ გაკეთდება კინოთეატრიც. აჰა. კულტურის სახლი. გავერკვევით და ყოველ შემთხვევაში ჩემთვის ცნობილი არ არის ეს ფაქტი. ჩვენ ნებისმიერ საკითხზე მყისიერად ვრეაგირებთ. მე დავინტერესდები ამ საკითხით, აუცილებლად მივხედავთ საქმეს.